სოფლიოში მიმდინარე დღის მთავარი მოვლენები: რუსეთი მზადაა, ბაშარ ასადზე ზეწოლა, მოახდინოს ამის შესახებ ჰილარი კლინტონმა რადიოსთან ინტერვიუში სანქტ-პეტერბურგში სერგეი ლავროვთან შეხვედრის შედეგებზე საუბრისას განაცხადა. სახელმწიფო მდივნის შეფასებით, რუსეთს არ აქვს სტრატეგიული ინტერესი, რის გამოც ასადის ხელისუფლებაში დარჩენას მხარს დაუჭერდა. ოფიციალური მოსკოვის სირიაში ხელისუფლების შეცვლის მომხრეა რუსეთი და ჩინეთი სირიაში არსებული ძალადობით შეშფოთებულები არიან, განაცხადა სახელმწიფო მდივანმა. დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 4 წლის შემდეგ კოსოვოს სრულ სუვერენიტეტს შეჰპირდნენ. სერბეთისგან გამოყოფილ რეგიონში მართვის საერთაშორისო ჯგუფის საქმიანობის დასრულება სექტემბერში გეგმავს. ამ გადაწყვეტილებას კოსოვოს მთავრობა ისტორიულს უწოდებს. სრულ დამოუკიდებლობამდე პრიშტინას ნაკისრი ვალდებულებების შესრულება მოუწევს. ვენის შეხვედრამდე კოსოვოს მართვის ჯგუფმა გადაწყვეტილება მიიღო. შეერთებული შტატები, თურქეთი და კიდევ 23 სახელმწიფო ბალკანეთის ნახევრად აღიარებულ რესპუბლიკაში მისიას სამთვეში დაასრულებს. ჯგუფი დღეს უმნიშვნელოვანეს გადაწყვეტილებას იღებს. ჩვენი წინადადებაა კოსოვოში ზედამხედველობითი მისია დასრულდეს. ჯგუფმა მწვანე უნდა აუნთოს კოსოვოს მთავრობას და ანსამბლეას საკონსტიტუციო პაკეტისა და კანონების მიღება. ევროკავშირის ეგიდით შექმნილი სადამკვირვებლო მისია სექტემბერში ბოლო შეხვედრას კოსოვოს დედაქალაქ პრიშტინაში გამართავს. გადაწყვეტილებას კოსოვოს ხელისუფლება გამარჯვებად აფასებს. 2012 წლის 2 ივლისს საერთაშორისო მართვის ჯგუფმა ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო. სადამკვირვებლო მისია სამუშაოს ასრულებს. ეს დღე აჩვენებს, თუ რამ ხელაგზა გაიარა ერმა, რომელიც დამოუკიდებლობისკენ ისწრაფვის. კოსოვოში 1.800.000 კაცი ცხოვრობს. მოსახლეობის 92% ალბანელია. კოსოვოს სერბული საზოგადოების უმრავლესობა დამოუკიდებლობას არ აღიარებს და თავს სერბეთის ნაწილად მიიჩნევს. სერბთა ნაწილი, რომელიც ინსტიტუციებშია ჩართული, უფრო დაცულად გრძნობს თავს და უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს, ვიდრე იმ სერბებს, რომლებმაც იზოლაცია აერჩიეს. იმედია, ეს გადაწყვეტილება სერბული საზოგადოებისთვის დასაწყისი იქნება შემდგომ ინტეგრაციისთვის მრავალეთნიკურ დემოკრატიულ საზოგადოებაში, რომელიც კოსოვოა. გაერო 193 სახელმწიფოდან კოსოვო 91-მა აღიარა. ევროკავშირის სახელმწიფოებიდან პრიშტინას ხელისუფლებას ესპანეთი, საბერძნეთი, კვიპროსი, რუმინეთი და სლოვაკეთი აცხობს. ბრიტანული ბანკის ბარკლეის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე სკანდალის გამო თანამდებობას ტოვებს. მარკოს ეიჯიუსი იძულებული გახდა გადადგომის შესახებ მიიღო გადაწყვეტილება მას შემდეგ, რაც საპროცენტო განაკვეთით მანიპულირებისთვის ბრიტანელმა და ამერიკელმა მარეგულირებლებმა ბანკი 452 მილიონი დოლარი დააჯარიმეს. ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრი ბანკის რამდენიმე თანამშრომლის სისხლის სამართლის პასუხისგებას არ გამორიცხავს. საპროცენტო განაკვეთებთან დაკავშირებით გამოძიება სხვა ბანკების მიმართაც მიმდინარეობს, მათ შორის არის სიტი გრუპი, დოიჩე ბანკი და ჯეიპი მორგანი. მექსიკის საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციონერი კანდიდატი ენრიკე პენია ნიეტო იმარჯვებს. მას 5%-იანი სხვაობით მემარცხენე ნეფთის წარმომადგენელი ანდრეს ობრადორი ჩამორჩება. მართველი პარტიის ერთადერთი ქალი კანდიდატი კი მესამე ადგილზეა. გამარჯვებული კანდიდატი ქვეყნის მართვის სადავებს მომდევნო 6 წლით 1 დეკემბერს გადაიბარებს. შეbrunდება. საპრეზიდენტო არჩევნების წინასწარი შედეგებით ინსტიტუციური რევოლუციური პარტიის კანდიდატი ენრიკე პენია ნიეტო ამორჩეველთა ხმების 38%-ით ლიდერობს. დღეს ერთ ადამიანს ან პოლიტიკურ პარტიას არ გაუმარჯვია. გაიმარჯვა დემოკრატიამ და მექსიკელმა ხალხმა. მათ ვინც ხმა სხვა კანდიდატს მიეცით, გარწმუნებთ, რომ თითოეული თქვენთაგანის პრეზიდენტი ვიქნები და თქვენს ყველა ლეგიტიმურ თხოვნას შევასრულებ. მომავალი პრეზიდენტის წინასაარჩევნო მთავარი დაპირება სიღარიბესა და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლაა. მოქმედმა პრეზიდენტმა სავარაუდო შემცვლელს გამარჯვება უკვე მიულოცა. ენრიკე პენია ნიეტო 1 დეკემბრიდან მექსიკის რესპუბლიკის პრეზიდენტი გახდება. სულს გულწრფელად მიულოცო მას და უთხრა, რომ ჩემი მთავრობა მზადაა ითანამშრომლოს მის გუნდთან იმისთვის, რომ ძალაუფლების გადაცემა გამჭვირვალედ და თანამიმდევრულად მოხდეს. 45 წლის ენრიკე პენია ნიეტო პროფესიით იურისტია. მისი პოლიტიკური კარიერა 1984 წლიდან იწყება. მუშაობდა პარტიის პოლიტიკურ მრჩევლადაც. 2005-დან 2011 წლამდე კი მექსიკის შტატის გუბერნატორი იყო. ამ პერიოდში ახალგაზრდა პოლიტიკოსი მედიის განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში მოექცა. ნიეტოს პოპულარობა ტელევარსკვლავმა მეუღლემაც განაპირობა. 2012 წელს პრეზიდენტობის კანდიდატის სკანდალში გაეხვა. ვიკილიქსის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტების მიხედვით ახალგაზრდა პოლიტიკოსი ტელევიზიებს სიუჟეტების მომზადებისთვის ფულს უხდიდა.